სულხანი ამიტომ დაგვოთმეთ რომ მივედი ესეთი დამხვდა შეღებილი და ეს ჩაცმული ყოველას მკვლელი ცნობილია აბსოლუტურად არც ერთის მკვლელი თითქმის დაშლილი არ არის იყო ეს არის ლევან ჩაჩხიანი ზუსტად რომელიც თეკლასთან ერთად მოკლეს гараჩა ვაინა идёт а эта женщина всё равно была война не война она торговала сигаретами Абсолютно, без внимания, что там война. Слишком много личных деталей. Вот.